გამარჯობათ მოგესალმებით, მე ვარ ნიკა და დღეს გადავიღებ ვიდეოს, რომელიც ბანდი როგორ უნდა, შევიდეთ პროგრამაში, როგორ უნდა გავასწოროთ ბანდიკამი. ესე იგი, ჩვენ ბანდიკამს ასე გავასწორებთ. აი, ხედავთ ასეთ რამეს და დავაწევით გამოსახულება, არა, ვიდეოს დავაწევით, თუ გინდათ ვიდეოს, შემდეგ მომართვა, ჯერ დაგანახეთ. აი მომართვა დავაწევით მომართვას. აქ უნდა იყოს ბოლოზე მიკროფონ და თქვენ რომ ეს მიკროფონზე არის, თუ დააგნებთ მიკროფონზე, თქვენი ხმა ვიდეოში ჩაიწერება. და თქვენ თუ გინდათ რომ დააყენოთ, ესე იგი ეს უნდა გინდათ რომ მუსიკები და ჩვენი ხმა არა, აი ეს ჰიადფონე და თქვენ გინდათ რომ ვაფშე ხმა არ ისმონდეს. ისა თქვენ გინდათ რომ მიხდით და თქვენ გინდათ რომ ისა ხმა არ ისმოდეს, აი ესა. ეს მე არ ვიცით, მე ამას მაინც არ ვხმარობ. მე მიკროფონზე მაქვს და შემდეგ ესე იგი ეფექტებში შევალ, ესე იგი ახლა შენ თქვენ მაუსს რო ვაქანებ, ხედავთ რაღაც წრე აქვს. ეს არის მარცხენას როცა დააწკაპუნებთ, აი ასე წითლად ამოაჩვენებს. მარცხენა წკაპის ისა ფერი. ესე იგი, დავაწექით მარცხენა წკაპი და აგდებს წითლად, ხო? უნდა დააყენოთ ეს რა ფერზეც გინდათ. მიხდით? ეს არის მარჯვენა წკაპის, ისეც უნდა დააყენოთ. ეს არის აქ რომ მორგოლი აქვს ამ მაუსს, თაღს ამ მორგოლი რომ აქვს, მაგია, თუ გინდათ წითელი ფერი გონდეს, რა ფერიც გინდათ. მე ასე დავაყენო. შემდეგ აქ არაფერი არა ისეთი, შემდეგ შევდივართ ზოგადში, მერე დავაწვევით გაფართოებული და დავაწვევით აქა ჩვენ გვინდა რომ კარგი ისინი იყოს. ჩვენ რომ დავინახოთ კარგად ვიდეოში. ესე იგი აქ კიდევ დავანახებთ. დავაწვევით აქ რომ შეხვალ, მომართვა გაფართოებულში როცა შეხვალ, დავაწევით ბოლოს ჩანაწერის თვით დასრულება. შემდეგ აქ ამოგდებს რამდენ ხანი გინდა და არაფერი ხომ წერია, აქ დავაწვევით ასე და შემდეგ აქ ამოაგდებს ასეთი. მე მაქვს ერთ საათიანზე. ერთ საათიანზე, მინიმუმ ერთ საათიანზე. თქვენ როგორც გინდათ იმაზე დააყენებთ. ნახევარ საათიანზე. მაგალითად მინიმუმ ახლა დავაყენებ მე აქ აქ 30 წუთი და 0 წამი. საათი არაფერი, დიახ, ვაწვევით და უკვე 30 წამზე. მერე დავაწვევით არაფერს. და დიახ. შემდეგ ჩვენ ვიდეოს ფორმატით მომართვა. ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ ზომა, ესე იგი ხარისხი რა, ხარისხი დავწეროთ 100. შემდეგ აქ ხარისხი 100-ია. აქაც უნდა დავაყენოთ, აქ უნდა დავაყენოთ აი ბოლოც კი, ბოლო. შემდეგ დიახ. აქ არაფერი არ არის. დიახ, ვაწვევით და შემდეგ ვაწვევით ენებს. ენებში აქ უნდა აირჩიოთ თქვენი სასურველი ენა. მე მინდა ქართული და ქართულზე ვაყენებ. თქვენ სასურველი ენა. ქართული, მაგ ქართულზე თუ უნდა, თუ გინდა ინგლისური და ასე შემდეგ. დიახ, ვაწვევით და ეს ყველაფერი ასე კეთდება. თუ თქვენ გადაიღებთ ვიდეოს, ვაწვევით output და აქ გაქვთ ვიდეო და თქვენ გვინდა რომ გარეთ გამოვიტანოთ. აქედან ასე ვერ გამოვიტანთ. დავაწვევით აი ამას, დავაწვევით აქა და ამოაგდებს ასეთ რამეს და ამას ასე გადმოგვაქვს. აი ასე გადმოგვაქვს, მაგრამ მე არ მინდა გადმოტანა, როცა ვიდეოს გააკეთებ, მაშინ უნდა და აი ასე გადმოგვაქვს. და. შემდეგ კიდევ მე გაჩვენებთ რა, რომ გავაკეთოთ ისეთი რამე, როცა კომპიუტერმა არ აჭეროს. შემდეგ ჩვენ ეს ხერხი ვიცით. აი დავწერთ, ჩემთან დამახსოვრებულია და არ ვწერთ, იმიტომ რომ სულ იმაზე მაქვს რუნა, ასე რომ ვწერ არ მიგდებს. ხედავთ რომ მივწერ არ მიგდებს და უნდა დავწერო რუსულაზე, რუსულზე უნდა დავწერო, ესე იგი რუსულზე დავწერო ვ ასო, რუსულად ვ, მოიცა რომ ნახოთ. აჰა, ასე დავწერ და ამომიგდებს ასე. ასე მოიცა, არის. და აგერ ამომიგდო, მაგრამ მე ერთ ვიდეოს უყურეთ და დავამახსოვრებ. მიხდით და დავაწვევით აი ამას და ვწერთ. ესე იგი, ვწერთ M P და ვაწვევით ენტერს. შემდეგ ამას ვშლით, რაც არის, ვდალით, რაც არ მოიშლება ვტოვებთ, მაგრამ ჩემთან ყველაფერი მოიშლება, კიდევ შევდივართ იქა და ვწერთ პროცენტი M P პროცენტი და ენთერი. შლით და რაც არ მოიშლება, ის ეს კომპიუტერს სჭირდება. ეს იყო ჩემი ვიდეო გაკვეთილი და გემშვიდობებით მომავალ ვიდეოში. პრეზიდენტიდან კვლავ ხმაური.